Xilat şeyxeba im hormonebs romelta sekretsia pirdapir ziltan aris dakavshirebuli. Aghsanishnavia zrdis hormoni, prolaktini, tiroidis mastimulirebeli hormoni, gonadotropuli hormonebi da renini. Holo organizmis biologiuri saatis, anu suprachiasmaturi birtvis funkcionirebastan dakavshirebuli hormonebs shores გამოიყოფა ადრენოკორტიკოტროპული ჰორმონი, კორტიზოლი და მელატონინი. Ну, მიუხედავად ამ გვარი დაყოფისა ფუნქციური კავშირების, ანუ მიუხედავად იმ ფაქტისა, რომ ჩვენ ვთქვათ ჰორმონების ერთი ჯგუფის სეკრეციას პირდაპირ ძილს უკავშირებთ, ხოლო ჰორმონების მეორე ჯგუფის სეკრეციას ვთქვათ ცირკადიანულ რითმს უკავშირებთ, აი მიუხედავად აი ასეთი დაყოფისა, საბოლოო ჯამში ორგანიზმის, აი მთლიანი ორგანიზმის ნეიროენდოკრინული სეკრეციის დღიური პატერნი განპირობებული არის სამი ფაქტორის, ასე ვთქვათ, სინქრონული ურთიერთობით და ეს მნიშვნელოვანი ფაქტორები არის ძილღვიძილის ციკლი, ცირკადიანული რითმი და ასაკი. Дех асаки ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი და თქვენ ამაში თავად დარწმუნდებით ლექციის მსვლელობისას, ვინაიდან თითოეული ჰორმონის სეკრეციაზე საუბრის დროს მე გაუსვამ ხაზს, თუ რა ცვლილებებს განიცდის ესა თუ ის პროცესი ადამიანის ასაკთან მიმართებაში. ეხლა რაც შეეხება ცალკეულ ჩემს მიერ ჩამოთვლილ ჰორმონების სეკრეციას, დავიწყებ იმ ჰორმონებით, რომელთა სეკრეციაც სწორედ ძილთან არის დაკავშირებული. და ამ ჰორმონებს შორის პირველ რიგში ზრდის ჰორმონს გამოვყოფ. წარმოდგენილ სლაიდის ზედა პანელზე თქვენ ხედავთ ადამიანის ჯანმრთელი ძილის სტრუქტურას, ღამის ძილის სტრუქტურას. ანუ ამ დიაგრამაზე წარმოდგენილი არის ის ფაზები, რომელთა მონაცვლეობაც წარმოადგენს ადამიანის ჯანმრთელ ძილს. ადამიანის ღამის ძილის სტრუქტურას, მის შემცველ ფაზებსა და მათ ვთქვათ თანაფარდობას თქვენ გაცნობილი ხართ ამ კურსის დასაწყისი ლექციებიდან, მაგრამ მე მაინც მინდა შეგახსენოთ, რომ ღამის ძილი წარმოდგენილი არის ღვიძილის ხანმოკლე ეპიზოდებით. ღვიძილს მოყვება ნელღვანი ძილის პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე სტადიები და აქ აღსანიშნავია, რომ მე შეგახსენებთ, რომ ნელტალღოვანი ძილის პირველი და მეორე სტადია ჩვენ უწოდებთ ზერელენელ ძილს, ხოლო მესამე და მეოთხე სტადიას ჩვენ უწოდებთ ღრმანელ ძილს და ასევე უწოდებთ დელტა ძილს. და ეს ითვლება, ეს სტადია ითვლება როგორც ძილის უკვე ინტენსიური ღრმა ფაზა, ხოლო აი ამ სტადიების მონაცვლეობა გრძელდება დაახლოებით 80-90 წუთის განმავლობაში და შემდგომ კი დგება ეგრეთ წოდებული პარადოქსული ძილის ფაზა, რასაც ჩვენ ასევე სიზმრისეულ ძილს უწოდებთ. აი მსგავსი 90 წუთიანი ციკლები ღამის განმავლობაში რამდენჯერმე მეორდება, ანუ ჯანმრთელი ადამიანისათვის დაახლოებით 4-6 ჯერ მეორდება ეს ციკლი. თუმცა ამ ციკლის სტრუქტურა თვით, ანუ ფაზების წარმომადგენლობა თითოეულ ციკლში განსხვავებულია იმის მიხედვით, თუ როდის არის ეს ციკლი წარმოდგენილი. კერძოდ კი ღამის პირველ ნახევარში ეს ციკლები ძირითადად წარმოდგენილი არის ნელტალღოვანი ძილით, ანუ აქ ჭარბობს ნელტალღოვანი ძილი და განსაკუთრებით ეს ეხება დელტა ძილს, ხოლო ღამის მეორე ნახევარში, ანუ დილის ძილისკენ,
თქვენ ხედავთ, რომ ნელდაღოვანი ძილი რედუცირებულია მნიშვნელოვნად და აქ უკვე ჭარბობს პარადოქსული ძილი და ზერელე ნელი ძილი. ეხლა რატომ გაუსვი მე ხაზი აი ამ დელტა ძილისა და ზერელე ნელი ძილის ფაქტორს? თქვენ ეხლა მიხვდებით, საქმე იმაშია, რომ ზრდის ჰორმონის პლაზმური დონე ღამის განმავლობაში უკავშირდება სწორედ ნელდაღოვანი ძილის დატკობას. თქვენ ამ სლაიდის ქვედა პანელზე ხედავთ დიაგრამას, სადაც ასახული არის ზრდის ჰორმონის პლაზმური დონის დინამიკა ღამის ძილის მსვლელობისას, საღამოს 10 საათიდან დილის 9 საათამდე.